ბაღამ და ამ თამაშში. არა? მეგობრებო, ჰაი, დღეს ვისაუბრებთ მთავარ ძაღლზე. გვექნება ინტერვიუჩკ და ხო. დღეს არ ვარ მარტო და ვარ მთავარ ძაღლთან ერთად. გამარჯობა ბარბარე. მოგესალმებით მეგობრებო. ჩემო კატუნიებო, გამოიწერე დარხი და დაალაიქეთ ვიდეო. ეხა კიდე დავიწყოთ. აბა ბაბი, მზად ხარ ინტერვიუსთვის? დიახ. კარგი, დავიწყოთ. პირველი, რაც გვაინტერესებს ჩემს გამომწერებს და ასევე მეც, იწყებ იუთუბერობას და დადებ ვიდეოებს? კი. კარგი. შენ დღეს სკინს დაგვანახებ ახალს? რა? ახალი სკინი რომ გაქვს დაგვანახებ? ძალიან მამას სკინებს არ ვაკეთებ, მაგრამ შემიძლია რაღაცების, იმიტომ რომ რავი დავდო თუ როგორ ვიღებ? მეგობრებო, მოკლედ. მაგრამ მთლად ლამაზი, ძალიან ლამაზი და როგორც არის სკინი, არა. არც მე. მეგობრებო, მოკლედ დღეს ბარბარე ამ სკინში რაღაცებს შევაცვლევინებ, ნუ მაინც და ნუ კი ლამაზია კი ეხაც, მაგრამ მაინც შევაცვლევინებ რაღაცებს. კარგი, შემდეგი კითხვა. ბარბარე. შენ მე გაგაძალე იუთუბერობა? არა. რეალობაში კი, მაგრამ არა უშავ. მაგრამ შემაყვარა YouTube და მითხრა რომ კაია ტიკტოკერობას თეორიანები და ასე შემდეგ. ტიკტოკერობაც კარგია, ასევე არის იუთუბერობაც კარგი და რობლოქსერი იუთუბერობა კარგი. მოკლედ, ბარბარე, შემდეგი კითხვა. შენ გააკეთებ ვიდეოს, სადაც მე ვიქნები. კარგი. კარგი. დღეისთვის ბოლო კითხვა, ბარბარე, რამდენი გამომწერი გინდა გყავდეს? რამდენი გამომწერი მინდა მყავდეს? რანდესაც შეძლებენ და ანუ რანდესაც შეძლებენ და გამომწერენ. დიახ, მეგობრებო, ბარბარე გამოიწერეთ აუცილებლად. მთავარი ძაღლი. ახლა კიდე ბაი.